გაგიკვირდებათ და ბიძინა ივანიშვილის კარზე შიდა ბრძოლების მიმდინარეობს. სულ მინიმუმ არსებობს 2 დაჯგუფება, შესაძლოა მეტიც, ვინც ერთმანეთს ებრძვის, ვისაც ერთმანეთთან საფუძვლიანი ან უსაფუძვლო პრეტენზიები აქვს. ეს არის სინდიკატი, რასაკვირველია, ერთიანი სინდიკატი, რომელიც საკმაოდ შეკრულია, მაგრამ ამ სინდიკატშიც, ამ მაფიოზურ დაჯგუფებაშიც არსებობს ადამიანთა ჯგუფები, რომლებიც ერთმანეთს უპირისპირდებიან და ერთმანეთს ადანაშაულებენ, ამუნათებენ იმ ვითარების გამო, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი და სულაც არ არის შესაძლოა რომელიმე ერთი პირი პასუხისმგებელი რაღაცაზე, ფორმალური პასუხისმგებელი. მაგრამ იმის გამო, რომ სინდიკატის მეორე წევრმა დააშავა, ეს პირველი პირი მეორეს ხშირად ედავება. ეს პირები არიან. პირველ ყოვლისა, რასაკვირველია, პრემიერ-მინისტრად წოდებული ირაკლი კობახიძე და მეორე სინდიკატის მეორე დაჯგუფების ლიდერი, ესე შემიძლია ვთქვა, არის ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც რასაკვირველია, ბევრ რამეში დამნაშავეა, ბევრ რამეში ბრალეულია, მაგრამ ასე ფორმალისტურად დღევანდელ ვითარებაში, ამ ვითარებაში რომ აღმოჩნდა ქვეყანა, ის ირაკლი ღარიბაშვილი სულაც არ არის პასუხისმგებელი, აქ იგითხარით ფორმალისტურად. მეთქი და შესაბამისად ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ასევე იქნება დასანქცირებული თუ ევროპის და თუ შეერთებული შტატების მხრიდან, შესაბამისად ღარიბაშვილი ედავება პირველ სინდიკატის პირველ დაჯგუფებას, ეს რა დღეში ჩამაგდეთო. ახლა ჩემს ხელთ არსებულ ინფორმაციას გაგაცნობთ, მე არ ვიცი გულახდილად გეტყვით ვისკენ არიან ძალოვნები, თუმცა ჩემი ინფორმაციით არა, ჩემი შეგრძნებით უფრო ზუსტი რომ ვიყო, ასე მაგალითად გრიგოლ ლილუაშვილი სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის სინდიკატის ირაკლი ღარიბაშვილის ჯგუფის წევრია ან მომხრეა, ან ირაკლი ჩიქოვარი თავდაცვის მინისტრი. ამ უკანასკნელზე თავს ვერ დავდებ, გულახდილად გეტყვით ვერაფერზე. ხოლო მაგალითად კალაძე ირაკლი კობახიძის ჯგუფის წევრია, მე არ ამყავს ისეთი წყაროები, რომლებიც დამიდასტურებდნენ რა ფიზიკური დაბეჯითებით დამიდასტურებდნენ რა ფიზიკური შეხლა შემოხდა მოხდა ღარიბაშვილსა და კალაძეს შორის, კალაძეზე კიდევ ვიტყვი რამდენიმე სიტყვას უკვე შემდგომ, მაგრამ თუმცა მყავს წყაროები, რომლებიც დადასტურებულად არა, მაგრამ მეუბნებიან, რომ და ფიზიკური დაპირისპირებაც კი იყო სწორედ კალაძესა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის. ეს უკანასკნელი დავობს, ეს უკანასკნელი ჩხუბობს, თუ ჩხუბი შეუძლია საერთოდ, იმაზე, რომ უკლებლივ ყველა აღმოჩნდით, ისინიც აღმოჩნდნენ მათ შორის ამ მძიმე მდგომარეობაში. ვინ მოიგებს ბიზნეს კარზე, სიმართლე გითხრათ არ ვიცი, მაგრამ ერთის მხრივ არ ვიცი, მეთქი ვამბობ და მეორეს მხრივ კი ვიცი, ბიზნე ივანიშვილი კვერცხებს ორივე კალათაში ჩადებს. ის არ მოაგებინებს რომელიმე ერთ ჯგუფს. კობახიძისა ან ღარიბაშვილისა. და შესაბამისად იმ შემთხვევაშიც კი თუ გარდაუვალი აუცილებლობა იქნება დაკლას, პოლიტიკურად დაკლას ირაკლი კობახიძე, მას ბოლომდე ალბათ არ გასცინავს, იმიტომ რომ ირაკლი კობახიძე ყველაფერთან ერთად მისი და FSB-ს დავალებების საუკეთესოდ შემსრულებელია, უკაცრავად რუსული სიტყვისთვის, არ მიხვა რუსულ სიტყვას, თვით ირაკლი ღარიბაშვილზე უკეთესი შემსრულებელიც კი არის და აბსოლუტური დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ბიზნე ივანიშვილისაგან დამოუკიდებლადაც კი არის გასული FSB-ზე და იქიდან ინსტრუქტორებისაგან შესაბამის დავალებებს იღებს. ასე რომ დაკლავს თუ არა ბიზნე ივანიშვილი ირაკლი კობახიძეს, თუ ეს კითხვა მაინც და მაინც ჟღერს, ხო? თუ მაინც და მაინც ისმის ეს კითხვა, ანუ ეს სხვა თქვა, ერთი ბარტყი გადმომიგდეო თუ ვეტყვი და კობახიძეს გადმოგიგდებს თუ არა ბარტყა, დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ რომც მოხსნას ირაკლი კობახიძე პრემიერობიდან, ის მაინც მისი სინდიკატის ამ დაჯგუფების ლიდერი იქნება, აი მესამედ კი ღარიბაშვილს
რასაკვირველია ვიზინა ივანიშვილი აღარ მიუბრუნდება მეტი არც არავინ ხავს მერქი ესე მინდოდა მეთქვა მაგრამ შესაძლოა ვწდები კიდეც ამ ირაკლი კობახიძის დაჯგუფების ერთ-ერთი ლიდერი გახლავთ კაცი სამტრედიელი როგორც სამტრედიას არავითარ შემთხვევაში არ ვაკნინებ არ ვამცრობ ხო არაფერს ვამბობ ცუდს სამტრედიაზე მაგრამ კაცი სამტრედიელი წასული კიევში კიევიდან წასული მილანში კაცი რომელმაც ნახა ლაქშერი ან ერთგვარად ლაქშერი ცხოვრება რაც სხვათა შორის დაფუძნებული არის არა მხოლოდ იმაზე რომ ფეხბურთს თამაშობდა მილანში არამედ იმაზეც არის დაფუძნებული რომ მისი მეუღლე სწორედ ლაქშერი ფეშენ დეფილე ცხოვრების მოყვარული სვეტსკი ბომონდური ესე შემიძლია თქვა კალბატორი ბრძანდება აი ანუკისთან ერთად შეხმატკბილებული რაც სიტყვებს არ მოიფიქრებ ხოლმე რომ სიმართლეები არ ვილაპარაკო ხო ბოლომდე სიმართლეები უფრო სწორად ჭხილები არ გავხსნა ხო შეხმატკბილებული კალაძე ამ ლაქშერის ცხოვრებას დაჩვეულია ირაკლი კობახიძის თეორიული დაკვლის პოლიტიკური დაკვლის შემთხვევაში ვინ შერჩენია ირაკლი კობახიძის ნაცვლად თანამდებობაზე ბიზინა ივანიშვილს ვინდა მხოლოდ კალაძე რომელსაც მიმდინარე წლის ოქტომბერში გაგიკვირდებათ და მერობის ვადა ეწურება იცით თქვენო თუ არ ვცდები 4 ოქტომბერს არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები რომელშიც უნდა მიიღოს თუ არა ოპოზიციამ მონაწილეობა ისიც კი არ ვიცი იმიტომ რომ აპრიორი ვიცით რომ გააყალბებს დედაქალაქის მერის არჩევნებიც არის ამ პერიოდისთვის აქედან გამომდინარე კალაძე თითქოს ერთის მხრივ ემზადება ამ ნახტობისათვის და ყველა ხო რეგორი სიტყვა თქვა რაღა ის სიტყვების მოგონებაზეა ირაკლი რუხაძეზე ოდნავ მოგვიანებით რაღაც ამონათდა ხო არსებობს ესეთი სიტყვა სულ გაყიდული რომ დავაშორიშოროთ ორ სიტყვად რომ დავშალოთ გამოვა სულ გაყიდული ანუ ყოველთვის გაყიდული აი კალაძე მათ შორის რუხაძესთან ერთად არის სულ გაყიდული ლაქშერი ცხოვრებას დაჩვეული ტიპი რომელიც შეციცინებს ბიზინა ივანიშვილს მათ შორის იმიტომ რომ მან იცის მას ევროპა ამერიკებში გაერხა მისი ეს ლაქშერი ცხოვრება დასრულებულია მას აქვს გარკვეული პრობლემები ამის გამო ვიწრო ოჯახურ სივრცეში რომ ეს რამიქედი კახიო სხვებსაც ეუბნებიან ამგვარ რამეს ოჯახის წევრები მაგრამ ეს უკვე დამდგარი რეალობაა შესაბამისად მან მოახერხა აბუ-დაბისა და დუბაიში თანხების საკუთარი ფინანსების გადატანა ევროპიდან ნაწილის ან უმრავლესობისა ის დასანქცირდა უკრაინაში მე შეცდომით გავავრცელე რამდენიმე ხნის წინ ინფორმაცია რომ 6 ბინა წაართვეს მეთქი და რეალურად წაართვეს 3 ბინა ბატონ კალაძეს კიევში სხვაშორის კიევის დინამოში თამაშობდა მაშინ შეზენილები მან მოახერხა ფულის გატანა და ეხლა უკვე გადაპორტირდა მაგრამ იქით ევროპისაკენ მას აღარანაირი შანსი აღარ დარჩა რა შეეგუა ამ ყველაფერს და ახლა აპირებს ერთგვარად უკვე ოქტომბრის შემდეგ თუ ეს ყველაფერი ისე წავიდა როგორც ივანიშვილი რუსს უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი ან როცა დაკლავს სულ გაყიდულ კალაძეს ბატონი ივანიშვილი კობახიძეს როცა დაკლავს სწორედ კალაძეზე გააკეთოს ფსოლი ამიტომაც შეციცინებს ის თვალებში ივანიშვილს და რაში ჭირდება ვის და ჯანდაბაში უნდა ჭირდებოდეს ღევანდელ საქართველოში პრემიერობა თუ არა იმისთვის რომ დაღაფოს კორუფციულ სქემებში გაეხვიოს და მეტი ქონება დაიგროვოს იმის გათვალისწინებით რომ ქონების ნაწილი ბევრმა მათგანმა ზოგმა მათგანმა დაკარგა დიახ კობახიძემაც დაკარგა ხარიბაშვილმა ხომ დაკარგა და ხარიბაშვილიც რასაკვირველია სულ გაყიდულია ივანიშვილი სულით გაყიდულია ივანიშვილი სწორედ ამგვარ ტიპებს იკრებს 2016 წლიდან განსაკუთრებით პირებს რომლებიც მას ვერც შეჰბედავენ ვერაფერს ვერ ეთყმიან საპირისპიროს ვერ გააკრიტიკებენ ვერ დაუწუნებენ ამა თუ იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ან პოლიტიკურ ნაბიჯს რომლებიც უკლებლივ ყველაფერს მოიწონებენ ერთი კადრია როდესაც ივანიშვილი თუ არ ვცდები ყრილობაზე თუ რაღაც გავს ხორიზებაზე უნდა დააკვირდეთ სწორედ კალაძის სახის ის ტაშს უკრავს და ტაშს ესე უკრავს და ტაშს რო უკრავს და ბიზნეს ივანიშვილი გება იმ მომენტისთვის როგორი მოციმციმე თვალებში
რომ შესციცინებენ იმგვარი თვალებით შესცქერის ის დამფუძნებელ მამად წოდებულ რომლის გარეშეც ის რასაკვირველია წარმატებული ადამიანი იქნებოდა რამდენადაც იყო ფეხბურთელი თუ ყოფილი ფეხბურთელი მაგრამ ამგვარ სინდიკატურ ჭაობში ერთმანეთსაც ებრძვიან ტიპები უბრალოდ ჩაფლული ვერ იქნებოდა დიახ კალაძეს გონია რომ კაცად ივანიშვილმა აქცია არა ბერლუსკონი გალიანიმ არა ლაბანოვსკიმ მანამდე არა ხვება და ხვება არამედ სწორედ ბიზნა ივანიშვილმა იმიტომ რომ რა ფულიც ჰქონდა მას მილანში იმაზე ბევრად მეტი ფული აშოვნინა სისტემამ რომელიც შექმნა ივანიშვილმა და რომლის ერთ-ერთი ღერძიც არის ახაკალაძე ხო და კიდევ დაუბრუნდეთ კითხვას მაშინ ვინ მოიგებს ბიზნეს კარს აი ამ კობახიძე კალაძის დაჯგუფება რომელმაც ეს ქვეყანა ფორმალისტური თვალსაზრისით გაცილებით მეტად ჩაჩეხა უბსკრულში ვიდრე ღარიბაშვილის ჯგუფმა ჩაჩეხა თუ სწორედ ღარიბაშვილის დაჯგუფება რომელსაც სხვათა შორის ამ უკანასკნელს ბარემ ვიტყვი გავრცელებული და პრაქტიკულად დადასტურებული ინფორმაციით აქედან დათესვაც ანუ წასვლაც კი უნდოდა და ვერ წავიდა იმიტომ რომ მანაც როგორც სინდიკატის წევრმა უნდა გადაინაწილოს ეხლა სად არის ეგრე სად არის ძმაო ეს ელაპარაკებიან დაახლოებით ის მოძველბიჭო ელემენტები ძალად ძველი ბიჭები რომლებიც უფრო კობახიძისკენ არიან ახლა ვიდრე ღარიბაშვილისკენ ღარიბაშვილს სწირავენ ასე გეტყვით ისევე როგორც გახარია გასწირეს ისიც ხომ ამ სინდიკატის წევრი იყო დღეს რომ ოპოზიციონერია ამის გამო ის უნდა შევაქოთ მაგრამ ის ხომ აი ამ კამანდის წევრი იყო და რომ აღარ იყო აბსოლუტურად რომ წამოვიდა იმიტომ აღარ არის და კარგი იქნა რომ წამოვიდა რასაკვირველია თუმცა ოდესმე როცა გავარჩევთ საქმეებს და თუ დიდი გარჩევა იქნება დიდი საუბარი შედგება უკლებლივ ყველას ყველაფერზე უნდა დავესაუბროთ მათ შორის გახარიასაც 20 ივნისზე ხო მე ახლა მასზე არა მაქვს ეს ბლოგი მას არ ეხება მაგრამ იდეაში ყველაფერზე უნდა ვისაუბროთ და პასუხები გასაცემია არა მარტო ხაზარაძისთვის ეს ცალკე თემაა და ერთმანეთში არ კვიო თუმცა ანაკლიის სპორტის საკითხი უმნიშვნელოვანესია არამედ საზოგადოებისთვისაც განსაკუთრებით სწორედ 20 ივნისის ღამეზე იმიტომ რომ მე ქალაქებ უნდა ვიცოდე მან მიიღო იმ სასტიკი დარბევის გადაწყვეტილება თუ მას უბრძანა ჩუბინიძემ გომელაურმა თუ თვით ივანიშვილმა ნუ ბახტაძემ რო არ უბრძანა ეს ფაქტია პრემიერი იყო მაშინ მაგრამ გახარიაზე აკი გეუნებით არ აკი ითხარით არაფერს ვიტყვი ხლა შეიძლება წულუკიანი გამახსენდა აი წულუკიანი რომელიც გახარიასთან იყო რომელიც ღარიბაშვილთან იყო და რომელიც კალაძისთან არის დაკავეითებული დიახ დეპუტატობა და თუნდაც ვიცე-სპიკერობა არის დაკავეითება მინისტრის პორტფელი რო გიჭირავს იმ გვარი თუ იმ ადამიანებისათვის ორი სამინისტროს ორი უცხების ხელმძღვანელი იყო თეა წულუკიანი ახლა არის ვიცე-სპიკერი ჩვეულებრივი მეთქი ასე ვიტყვი პირველი ვიცე-სპიკერიც არ არის ვისკენ არის და მე გეტყვით დაზუსტებით გეტყვით რომ ის გაგიკვირდება და არის ღარიბაშვილის ამ სინდიკატის ღარიბაშვილის დაჯგუფებაში თეა წულუკიანი განმორჩილობის მიუხედავად ესე იოლად გადასაყლაპი მათთვის ამ ტიპებისთვის კობახიძის დაჯგუფებისათვის არ არის ვერ იქნება და არ არის სადაც თეა წულუკიანია იქ არის უკვე ჩემგან მეორედ ხსენებული ყოფილი ასევე ყოფილი თავისუფალი დემოკრატი ირაკლი შიქოვანი რომელიც სად არის მეთქი კონცეპტუალურად ეს მანაც კი არის ის მე მგონი და ახლა ჩავიკითხავ ერთი პირის კომენტარს მეორე პირს ეს პირი ბრძანებს მეორე პირზე სინამდვილეში ირაკლი რუხაძე ვინც არის მე კარგად ვიცი ის არის ბადრი ბადრაკაცშვილი იგულისხმება მემკვიდრეობისათვის ბრძოლის დროს ამღვრეულ წყალში მოთევზავე შემთხვევით გამდიდრებული კაცი ერთი მეწვრილმანე ყველაფერზე ხელის მომწერი ამ სიტყვების ავტორი არის ბიზნა ივანიშვილს თუ ვინმე ახლო გარემოცვაში ყავდა ორი ირაკლი ალასანია დავით უსუფაშვილი არ არიან ეს ამ ახლო გარემოცვის წევრები ყავდა ორი ეკა ბესელია და გია ხუხაშვილია ამ სიტყვების ავტორი რომელიც დასცინს ის ცარიელი ანუ რუხაძე ცარიელი ადგილია რომლის სულიც ბიზნას უჭირავს ხელში
და ხუხაშვილი ცხადია მართალია. ბიძინა ივანიშვილს უჭირავს აი ამ სინდიკატის უკლებლივ ყველას. 2016 წლიდან ვინც შერჩა 2018-დან, ოკეი, 2020-დან ვინც შერჩა, უკლებლივ ყველას სული, რას ნიშნავს სული, მართლა სული ხო არ უჭირავს, აქვს კომპრომატები პირველი. და შესანიშნავად იცის ბიძინა ივანიშვილმა თავისი სპეცსამსახურების ინფორმაციით ვინ რა როდის რა ზომის კობზით მიირთვა. ასე უნდა ვთქვა. კალაძემ, რუხაძემ, მეც არ გავხსნი ფრჩხილებს, დიახ, იმასთან დაკავშირებით რეალურად როგორ ეს ზოგადი ნათქვამია რომ პატრი პატარკაციშვილის ქონებასთან დაკავშირებით მოთევზავე თუ მეთევზავე იყო რუხაძე, ეს ვიცით ყველა. კიდევ მეტი ფრჩხილია გასახსნელი, რომელსაც მეც არ გავხსნი ახლა. ვიცით, ვინც არ ხსნით ამ ფრჩხილს, ხუხაშვილმა იცით ჩემზე კარგად. ხო, არ ხსნით აბსოლუტურად შეგნებულად, იმიტომ რომ ჩვენში ადამიანური ეთიკური საკითხები საკმაოდ ამბები საკმაოდ მაღალ დონეზეა. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვი, ამ ქართული ოცნების ტიპებზე მაღალ დონეზე ნამდვილად არის. ხო, და ეს სინდიკატი არსებობს და ამ ბიძინა ივანიშვილმა იცის უკლებლივ ყველაზე, კობახიძეზე თავისი იცის, კალაძეზე თავისი იცის, ღარიბაშვილზე და მის კახურ კლანზე თავისი იცის, კომელაურზე თავისი იცის და ასე შემდეგ და ცოტას თუ ნახავ ისეც, ვინც 2016, 18, 20 წლიდან ამ სინდიკატის წევრში დარჩა, ვერ გამოვიდა, ხუხაშვილი გამოვიდა, კახარია გამოვიდა, სხვები გამოვიდნენ, ვერ გამოვიდა და შესაბამისად გადაეფსკნა ბიძინა ივანიშვილს. სულ გაყიდულებზე როცა ვლაპარაკობთ, ირაკლი რუხაძე არ არის სამეულს მიღება, ის სულ გაყიდული პირია. და ბარემ ვიტყვი ანასტასია ვკასრავად ნასტასია არაბულზე, ხო? ანუ რადიო თავისუფლების ჟურნალისტზე. რადიო თავისუფლების ჟურნალისტ ნასტასია არაბულს შეუტია ბაბლმა, ესე ვიტყვი. მართლებულადაც მოიქცა განა არა. ნასტასია არაბულმა ჩემი აზრით ეს ინტერვიუ ჩააგდო. მაგრამ ასევე ჩემი აზრით, აქვე გეტყვით და ნასტასია არაბულს დავიცავ ერთგვარად. ჰარდ თოქის გამოცდილება ჯერ ერთ-ერთია და მეორე hard talks, როდესაც აპირებ, შენ უნდა არა მხოლოდ კითხვები უნდა გქონდეს მომზადებული, არამედ ფსიქოპორტრეტიც უნდა შეისწავლო და რამდენიმე სცენარი უნდა გქონდეს იმისა, როგორი შეიძლება იყოს შენი რესპონდენტი. ნასტასია არაბულს ჰქონდა მართლაც შესაძლოა ჰქონდა კარგი, ან მეტნაკლებად კარგი საკითხები, სხვა საკითხების ამოწევაც შეიძლებოდა, მაგრამ რაც ამოწეული ჰქონდა რუხაძესთან, იმის ამოწევაც კარგი იყო, ოკეი, საკამათოა, მაგრამ ოკეი. მაგრამ პირველ ყოვლისა ნასტასიას მოვიდა შეცდომა, იმიტომ რომ ფსიქოპორტრეტი ვერ გაიგო, ვერ შეისწავლა, ვერ ამოიცნო ირაკლი რუხაძისა. ვერ გაიგო, თავიდანვე არ იცოდა, რომ ირაკლი რუხაძე იქნებოდა ამგვარი. და გამოვიდა, იცით რა, ნასტასიას მიუმართავ ახლა, რადიო თავისუფლებას ჩემს თვის ვირფას ადამიანებს. გამოვიდა რა, რომ ირაკლი რუხაძეს, რომელსაც ტრიბუნა ისედაც არ აკლია, ირაკლი რუხაძემ გამოიყენა რადიო თავისუფლების ტრიბუნა. და მაგრამ მე ახლა ვიცავ ნასტასია არაბულს და რა კონტექსტში თუ რა კუთხით ვიცავ, ხალხო, ესე გადავლაც არ შეიძლება იმ ჟურნალისტებზე, ან იმ ჩვენ კოლეგებზე, ან იმ ჩვენ მეგობრებზე, ან ჩვენს კერ ვინც არიან მათზე, როგორც გადავუარეთ ნასტასია არაბულს, გადამვლელთა 99.9% და მეტი ამ ინტერვიუს იმაზე უარესად ჩაატარებდა რუხაძე პროპაგანდისტთან, ვიდრე ნასტასია არაბულმა ჩაატარა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მომზადება რაღაც საკითხებისადმი და მათ შორის არ ყოფნის ცითავკედელი, ბარემ ვიტყვი. მედიას ჩვენს დროებაში განსაკუთრებით, ანუ არაორდინალურ ვითარებაში აქვს ერთი ფუნქცია, ის ინფორმაციის გადამცემი არ არის მხოლოდ, ის არ არის მედიატორი მხარეს და მხარეს შორის, არა. ის აუცილებლად უნდა იყოს გადახრილი და გვარიანადაც გადახრილი, რამდენადაც არაორდინალური ვითარებაა და იმ რესპონდენტებს, როგორიც არის ირაკლი რუხაძე, კი არ უნდა ეკითხებოდეს, არამედ უნდა დაკითხავდეს, დაკითხვა უნდა მოუწყო და მიაჭყლიტო, ესე გეტყვით,
კედელთან და მისაჭყლეტი, როცა ფსიქოლოგიურად ვთქვათ, ხან რუხაძეებს, ამ სინდიკატის წევრებს, უკლებლივ ყველას აქვთ უამრავი მიზეზი არსებობს მათი მიჭყლეტვისათვის. ბიზინა ივანიშვილის მიჭყლეტვა შეძლო რამდენიმე ჩემმა კოლეგამ და ვაღიაროთ, ხო? ეს ხო ფაქტია. რამდენიმე არ ვიცი, ერთმა, ხო? მიჭყლეტვა, როდესაც არაფერს არ უთმობ, ირაკლი კობახიძე მიაჭყლიტა რამდენიმე ხნის წინ ნინო შიჯილაშვილმა პრესკონფერენციაზე. ხო, უნდა მიაჭყლიტო ეს ტიპები და ამგვარი ტიპები და მათ საკუთარი პროპაგანდისტური მესიჯების, ტირაჟირების შესაძლებლობა არ უნდა მისცე. ნასტასიამ ეს ვერ შეძლო, მაგრამ ნამეტანიც მოგვივა ხალხ. არ შეიძლება ეს. და კიდევ ვინ არის ირაკლი რუხაძე? ის სინდიკატის კიდევ ერთი წევრია. ვის დაკლავს ბიზინა ივანიშვილი, არც არავის არ დაკლავს. შესაძლოა გადმოაგდოს ერთი ბარტყი კობახიძის თავი. მაგრამ ამ სხვერპლ შეწირვას ჯერ ერთი არც მივიღებთ და არც უნდა მივიღოთ. და მეორე ეს არ იქნება ძირეული კონცეპტუალური ცვლილება, მესამე შიდა ბრძოლა ძალაუფლებისათვის რომ არის, ერთად არის ღარიბაშვილისა და კობახიძის კლანები იბრძვიან ერთმანეთის წინააღმდეგ და მეოთხე კახაკალაძე fashions მიჩვეული კაცი, რომელიც უკვე განწირულია, რომელმაც გადაიტანა აბუ-დაბიში, დუბაიში და სხვაგან საკუთარი ფინანსების დიდი ნაწილი, თუმცა ფინანსების გარკვეული ნაწილი უკვე დაკარგა. კახაკალაძე არ გამოვრიცხოთ, რომ ემზადებოდეს პრემიერ-მინისტრობისათვის უკვე ოქტომბრიდან, მაგრამ ბიზინა ივანიშვილმა ოქტომბრამდე ხალხო ვერ უნდა მიატანოს, იმიტომ რომ ოქტომბრამდე თუ მიატანა ბიზინა ივანიშვილმა ამ ჩვენს პროტესტს, როგორც დაგვირდა ჯერ კიდე ივნისის თვეში გასული წლისა, ამ ჩვენ პროტესტს გალებს. და არა, მაინც დაერხება, მაგრამ გაცილებით ღრმა უბსკრულიდან მოგვიწევს ჩვენ ამოძრომა, ვიდრე ახლა ვართ რასიღრმის უბსკრულშიც გახლა ვართ ახლა. ესეც კი არის ძალიან ღრმა უბსკრული, რომელშიც სწორედ ბიზინა რუსმა ჩაგვაგდოში და ბრძოლა ძალაუფლებისთვის იბრძოლონ ამათმა, ჩვენი საქმე გავაკეთოთ. გაგვიმარჯოს.